თურქეთში ვიყავი მე თვითონ და ამოვიღეიქიდან მე რა ვიცი დემოკრატიული ლიტერატურა ისე რა ქვია მითხრეს მიხვალო იქაო წამოიღეფო იმას რომ ჩამოვიტანე და რა არის მაინტერესებს კარგოში იყო და მივედი და წამოვიღე რა არის რა პრობლემაა მაინტერესებს თვით იყო წამოსაღები და წამოვიღე რა პრობლემაა გენაცვალე მომისმინე რა გითხრა მე ჩემი არის შეპესე და ყველა მე შემომაქვს უჭელი ჩინეთიდანაც თურქეთიდანაც და ყველა მხრიდან გავაფორმებს კონტრაქტში მომისმინე მე მაქვს მომაქვს მომისმინე გენაცვალე მე გავაფორმებ გავაფორმებ კონტრაქტს და ვისაც მინდა ხოგებს შემოუტან, რასაც მინდა იმას შემოუტან, რა პრობლემაა? ფაბრიკამ ნახე და დავამზადებინე იქ, კადევე ყველაფერი გადახსილია, ვინმა გადამიხადოს, ვიცის ვინმა გადამიხადა. და გავაფორმე კონტრაქტი და ჩამოვიტანე. ვისთან, ქალბატონო ქეთევან? ვისთან და ვის რომ მაგ პარტიასთან. ბურჯონაძის პარტიასთან? დიახ. ერთი პირისი. სტამბულში. ეხა ნაციონალებს უნდა ჩამოუტანო და კუბოში უნდა ჩავაწვინო ეგენი, გაიგე? ხო გაიგე? კუბოში უნდა შავი ისინი და ჩამოუტანო ხორგები და იმა ხოსის ეს მხრიდან უნდა გაუკეთონ და ცოცხები კიდე. ცოცხები მაქვს შეკვეთილი.